მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი, რომელსაც დღეს მისი წამყვანის თამუნა უჩიძის ნაცვლად მე ნინო ნარიმანიშვილი გავუწყვები. წინა საარჩევნო პერიოდში ჩვენი სტუდია პოლიტიკურ სუბიექტებს ეთმობათ, ჩვენ გასულ კვირას უმასპინძლეთ ადიგენის მერობის კანდიდატებს, დღეს კი ჩვენი სტუმრები არიან ასპინძის მერობის კანდიდატები ტარიელ ლონდარიძე ევროპული საქართველოდან და როსტომ მაგრაქველიძე ქართული ოცნებიდან. მოგესალმებით, ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით. მე მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ ვართ რადიო სამხრეთის კარიბჭოს პირდაპირ ეთერში, ტალღაზე 97.5, ამ გადაცემის ვიდეო ჩანაწერი კი დაიდება სამხრეთის კარიბჭოს ვებგვერდზე SK News.gr ოდნავ მოგვიანებით. ბატონებო, ჩვენი გადაცემის ფორმატის თანახმად თქვენ გაქვთ თანაბარი დრო იმისათვის, რომ წარუდგინოთ თქვენი თავი მაყურებელს და ასევე თანაბარი დრო იმისათვის, რომ ვუპასუხოთ ერთსა და იმავე კითხვებს. ჩვენ სულ 9:30 საათი გვაქვს და ამ ხნის განმავლობაში უნდა მოვასწროთ, გავაცნოთ თქვენი თავი ასპინძის ამომრჩევალს. პირველ რიგში ძალიან მინდა, ძალიან მოკლე თითოეულმა თქვენგანმა, ჩვენს მსმენელს და ასევე მაყურებელს, გააცნოთ თქვენი თავი, ვინ ხართ და საიდან მოდიხართ. ბატონო, როსტომ, თქვენით დავიწყოთ. დიდი მადლობა, მოგესალმებით. მოგესალმები სამხრეთის კარიბჭის ყველა რადიოს მსმენელს. მოგესალმები მთელ საქართველოს, მოგესალმები განსაკუთრებით ჩვენს ამომრჩევლებს. მე გახლავართ როსტომ მაგრაქველიძე, დავიბადე და გავიზარდე დაბა ასპინძაში. ძალიან კარგად ვიცნობ ჩემი რაიონს, ძალიან კარგად ვიცნობ ჩემ რაიონში მაცხოვრებელ ყველა საზოგადოების ყველა წევრს. ეს იქნება დაბაში მოცხოვრებელი, თუ ეს იქნება სოფლად მოცხოვრებელი. მე ძალიან კარგად ვიცი ჩემი რაიონის ავი და კარგი, ძალიან კარგად ვიცი ჩემს რაიონში მოცხოვრებელი ხალხის ჭირი და ხინი. ეს რაც მე მაძლევს ძალიან დიდ პასუხისგებლობას, რომ მომეცა საშუალება ვიყო ასპინძის მუნიციპალიტეტის მერი მომდევნო 4 წლის განმავლობაში, რაც ერთი ათად მაძლევს და მიღმავს იმ პასუხისგებლობას, რომ ჩემი რაიონის მაცხოვრებლების საზოგადოების კარგად ცნობადობა, როგორც მე ვარ მათი ცნობადი და როგორც მე ვიცნობ მათ კარგს, რა შეიძლება მეტი გავაკეთო მათთვის, რა შეიძლება ხარისხიანად გავაკეთო მათთვის და ამ 4 წლის განმავლობაში მე მაქვს იმის საშუალება, უნარი, ცოდნა და გამოცდილება, რაც მაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყო დაბა ასპინძის წარმატებული მერი. დიახ, ბატონო ტარიელ, ძალიან მოკლედ თქვენს შესახებ. მოგესალმებით, მოგესალმებით რადიო მსმენელს. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ სასიამოვნო, როცა წინა საარჩევნოდ გვეძლევა შესაძლებლობა, რომ ასპინძის მოსახლეობას მიმართოთ და ზოგადად გავაცნოთ ჩვენი პროგრამა, ის ამოცანები და მიზნები, თუ რა მიზნებს უნდა ვემსახუროთ და რა მიზნებს უნდა მივხციოთ ჩვენი არჩევის შემთხვევაში ასპინძის მერად. რაც შეეხება ჩემს გავლილ ცხოვრებას, მინდა ხაზაბაფის აღნიშნო, რომ მთელი ჩემი ცხოვრების თქვენ ნაწილი დათმობილი მქონდა შეიარაღებულ ძალებში სამსახურით. საქართველოს შეიარაღებულ ძალებში პირადად მსახური 20 წლის განმავლობაში, მსახური სხვადასხვა თანამდებობაზე. გახლით თუნდაც ახალციხეში, გახლით სადანგო ბატალიონის მეთაური, როცა 22 ბრიგადა იყო აქ, ვიყავი ამ ბრიგადის მეთაურის მოადგილე. გახლით ვაზიანში, ქალაქ თბილისში ბრიგადის შტაბის უფროსი. ამავდროულად გახლით შემდეგ თავდაცვის აკადემიის შტაბის უფროსი, ხელმძღვანელი თავდაცვის აკადემიის განათლების სფეროს შეიარაღებულ ძალებში, შემდეგ გახლით ეროვნული გვარდიის სარდლის მოადგილე და ვასრულებდი ეროვნული გვარდიის სარდლის მოვალეობას. ვიყავი ბოლოს თავდაცვის მინისტრის მრჩეველი და ვიყავი. ანუ საკმაოდ ბევრი წელი თქვენ დაყავთ თავდაცვის სფეროში. 2012 წლამდე, როცა ასპინძის რაიონმა 12 წლის არჩევნებზე ამირჩია მაჟორიტარად და ვიყავი წარმოდგენილი მერვე მოწვევის პარლამენტში. მერვე მოწვევის პარლამენტის 4-წლიანი ჩემი მუშაობა, რა თქმა უნდა, დათმობილი იყო ასპინძის პრობლემებს და თითოეულ ასპინძელმა იცის, თუ რას ვაკეთებდი. არ გიახსოვს თქვენი არაერთი გამოხმაურიანი გამოსვლა პარლამენტში, ბატონო ტარიელ. დიახ, ჩემი გამოსვლები ძირითადად ყოველთვის ეთმობოდა ასპინძის რაიონის პრობლემებს და არა მარტო ასპინძის რაიონის პრობლემებს, ზოგადად საქართველოს არსებობ ვითარებას, მდგომარეობას და იმ დამოკიდებულებას და ზოგადად მე როგორც ევროპული საქართველოს წარმომადგენელი და უკვე რამდენი წელია პოლიტიკაში ვარ, უკვე მე 5 წელია, ვებზოდით ერთ პირველ მმართველობას, ბიზნეს იუშვილის მმართველობას და ფიქრობთ, რომ ადგილებული თვითმმართველობიდან უნდა დავიწყოთ ბიზნეს იუშვილის. აი, კითხვა მექნება ამაზე აუცილებლად, რატომ გადაწყვიტეთ მერობის მერად კენჭისყრა ორივე თქვენგანთან? ძალიან განსხვავებული პოლიტიკური წარსული აქვს ორივე თქვენგანს, ბატონო როსტომ, თქვენ ფაქტობრივად რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან ასოცირებული არასოდეს ყოფილ ხართ,
ბოლო 11 წლის განმავლობაში 2006 წლიდან 2017 წლის 1 სექტემბრამდე ასპინძაში საოლქო საარჩევნო კომისიას ხელმძღვანელობდით. რატომ გადაწყვიტეთ ასპინძის მერობა? ანუ თქვენ ფაქტობრივად ხელისუფლების რომელიმე შტოს წარმომადგენელი არასოდეს არ ყოფილხართ, ყოველთვის იყავით საარჩევნო კომისიაში. რატომ გსურთ, რატომ ასეთი გადანაცვლება? ყოველთვის არ ვიყავი საარჩევნო კომისიაში, მაგრამ დავამატებდით ისრებით ვიტყოდი ერთხანს, რომ მე 1995 წელს დაამთავრე თბილისის ტექნიკური უნივერსიტეტი, საიდანაც 96 წლიდან 97 წლამდე ვიყავი სამხოლო კოოპერატივის თავმჯდომარის თანაშემწე, საქონლის მწოდნე. 97 წელს უკვე არჩეული ვიყავი ამავე სამხოლო კოოპერატივის თავმჯდომარეს, რომელსაც ხელმძღვანელობდი 2006 წლამდე. მე ამ წლების განმავლობაში ვიყავი აქტუალურად და აქტიურად ჩართული ასპინძის მოსახლეობასთან, ვიცოდი მათი ეკონომიკური, ვიცოდი მათი პოლიტიკური, ასე რომ ვთქვა, შეხედულებები, ხოლო 2006 წლიდან 2017 წლის 1 სექტემბრამდე ვიყავი ასპინძის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. მე ძალიან წარმატებული წლები მქონდა, ვამაყობ ამით, რომ ეს 11 წელი ვიყავი აღნიშნული კომისიის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. თავმჯდომარეობის პერიოდში ჩატარებული მაქვს 8 სხვადასხვა სახის არჩევნები და სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ წარმატებული არჩევნები. წარმატებულში რას გულისხმობთ? გასულ წლებში იყო საკმაოდ ყბადაღებული გაყალბების თემა, კარუსელები და უამრავი. რას გულისხმობთ წარმატებულ არჩევნებში? გულისხმობ იმას, რომ დამეთანხმება ბატონი დარიელიც, 2012 წელში არჩეული იყო ასპინძის საოლქო საარჩევნო კომისიიდან და საერთო თლიანად თელს რაიონიდან პარლამენტის დეპუტატად. წარმატებულად ვთვლი იმას, რომ ამ რვა არჩევნების ჩატარების პერიოდში არ ყოფილა არანაირი სერიოზული განცხადება საჩივარი, არ ყოფილა ისეთი არც დამარცხებული კანდიდატი და არც გამარჯვებული კანდიდატი, რომლების მიმართაც ყოფილიყო ძალიან მნიშვნელოვანი კითხვის ნიშნები. მე იმას წარმატებაში იმას გულისხმობ, რომ ყველა არჩევნები, ეს მიემაყება რომ ამაყივა რამას ვამბობ, იყო მაღალ პროფესიონალურ დონეზე ჩატარებული და იყო კანონის სრული დაცვით ჩატარებული. და რატომ მერობა ასეთი წარმატებული საარჩევნო კარიერის შემდეგ? მაშინ რატომ მერობა? თუნდაც იმიტომ, რომ ჩემს ამ ბოლო 11 წლიანი მუშაობის დროს აქტუალურად და აქტიურად ვიყავი ჩართული ყველა სახის არჩევნებში. ჩემს ხელში გაიარა პრეზიდენტის ბევრი არჩევნო, ქვეყნის პრეზიდენტის, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებმა, პარლამენტის არჩევნებმა, რეგალეში არჩევნებიც იყო, მათ შორის ჩვენს არამატო ჩვენს ოლქში მთლიანად რესპუბლიკაში ჩატარებული, რაც ალბათ მაძლევს იმის საშუალებას და მატებს იმიც იმისა, რომ მე, ასე რომ ვთქვათ, ძალიან კარგად ვიცი არჩევნები, ძალიან კარგად ვიცი პოლიტიკოში როგორ მოდიან პოლიტიკოსები და როგორ აგრძელებენ შემდეგ პოლიტიკურ მოღვაწეობას. და 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის მართველმა პარტიამ, ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველომ, შემომთავაზა, რომ ყოფილიყავი 2017 წლის არჩევნებში ასპინძის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატი, რაზეც სიამოვნები დავთანხმდი და მინდა, რომ ეს ყველაფერი იყო რაიმე ფიქრის მომენტი, თუ ან იყო ეს შემოთავაზება მოულოდნელი, თუ ამაზე მიდიოდა მანამდე საუბარი? ჩვენთვის, გულწრფელად გითხრა, ჟურნალისტებისთვის ძალიან მოულოდნელი იყო თქვენი კანდიდატურა და არა მხოლოდ ჩვენთვის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვთქვი, თქვენ სრულიად სხვა სფეროდან მოდიხართ. თქვენთვის ეს იყო მოულოდნელი შემოთავაზება, ამაზე მიდიოდა წინასწარ საუბარი, დაგჭირდათ დრო ფიქრისთვის, თუ დაუყოვნებლივ დათანხმდით? სიმართლე გითხრათ და დანაწყვნებით ამაში, იმიტომ რომ პოლიტიკურ პარტიამაც იცის ეს ყველაფერი ძალიან კარგად. ჩემთვის შემოთავაზება იყო რამდენიმე ხნით ადრე, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ეს შემოთავაზება ჩემთვისაც, როგორც ასე ვთქვათ, მოულოდნელი და სიურპრიზივით იყო. მაგრამ დიდი ხნის ფიქრი არ დამჭირებია სიმართლე გითხრათ დათანხმებაზე, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ჩემი რაიონი, ძალიან მიყვარს ყველა ასპინძელი, ხოლო და ხოლო დავფიქრდი იმაზე, რომ რამდენად საპასუხისმგებლოა ასპინძის მერობა იმ ხალხის წინაშე, რომელიც შენ ძალიან გიყვარს და რომელ ხალხსაც შენ ძალიან უყვარხარ. ეს იყო ხოლო და ხოლო ჩემი ფიქრი. გასაგებია, ჩვენ უნდა ჩავეტიოთ გადაცემის დროში და ფორმატში. ბატონო ტარიელ, თქვენ ძალიან დიდი ხანი დაჰყეთ თავდაცვის სფეროში, რაზეც თქვენ თავადაც ისაუბრეთ, რამდენიმე ათეული წელზე მეტი, და ბოლოს იყავით მერვე მოწვევის პარლამენტის მაჟორიტარი. ამავდროულად თქვენ მონაწილეობდით მეცხრე მოწვევის საპარლამენტო არჩევნებშიც და დამარცხდით მართველი გუნდის კანდიდატთან. ფაქტობრივად თქვენ პარლამენტის შემდეგ ასპინძის მერად ბრუნდებით. რატომ ასპინძის მერობა? პირველ რიგში მინდა ასპინძელებს მადლობა ვუთხრათ, რომ მომცეს შანსი, რომ 4 წლის განმავლობაში წარმოადგენდი ასპინძას მერმოწვევის პარლამენტში
და მეამაყება ეს გავლილი წლები, იქიდან გამოდიოდა რომ ერთი ნაბიჯი თოხან არ დამიხვევია, პირად ინტერესები არ დამიყენებინა საზოგადოებრივ ინტერესებზე მაღლა და ყოველთვის უბძორიო აცმიძას ხელისუფლებიდან ქონოდა ყურადღება და შესაბამისად ხელისუფლება ყოფილიყო მიზანმიმართულად მომართული აცმიძის პრობლემის მოგვარებისთვის. რაც შეეხება თუ რატომ გადავწყვიტე მერად კეჭისხრა, პოლიტიკური მოღვაწეობა პარლამენტში განსხვავდება ადგილობრივ თვითმმართველობაში მოღვაწეობისგან. ერთია რომ ხარ წარმოდგენილი როგორც პოლიტიკოსი და როგორც პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი და პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან შეიძლება რაღაცას მოქმედებდე და მეორეა ის რომ როცა შენ ხარ თვითონ იღებ პასუხისგებლობას და ადგილობრივ დონეზე ხარ აღმასრულებელი, რომელსაც ხელგეწიფება და გაგაჩნია შესაძლებლობები, რომ ადგილობრივი ბიუჯეტის სახსრების მეშვეობით უფრო მეტი შეძლო გააკეთო მოსახლეობისთვის. თუმცა პარლამენტშიც გაქვს იმისი შანსი, რომ შენი რაიონისთვის სასიკეთოდ, თუნდაც საკანონმდებლო სფეროში. მე მინდა რომ ჩვენს მსმენელს და მოყურებელს შევახსენო, თქვენ მე-8 წლის პარლამენტში ბრძანდებოდით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი, იმიტომ რომ სწორედ ამ პარტიას წარმოადგენდით ბოლო ამ წლების განმავლობაში და შემდგომ ამ ეტაპზე თქვენ ხართ ევროპული საქართველოს წევრი, შეიცვალეთ პარტია, ასე ვთქვა, ეს მინდა და განმარტა მსმენელისა და მაყურებლისთვის. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ის რაც ვერ შეძლეთ ბოლომდე პარლამენტში, ამისი შანსი გეძლევათ იმ შემთხვევაში, თუ ასპინძის მერი გახდებით? განმარტავ მე თუ რა შეძელი და რა შეიძლება შეძლო, მაგალითად პარლამენტში მოღვაწეობის პერიოდში ერთ-ერთი მაგალითი ხაზგასმით ჩემი აღნიშნო, რომ მაგალითად ასპინძის რაიონის მოსახლეობის მაღალმთიანის კანონის მიხედვით თუ აქვს უმრავლესობას ასპინძაში დარჩენა მხოლოდ 2 სოფელი, რომელსაც არ აქვს მაღალმთიანი სტატუსი მინიჭებული, ფიქრობ რომ პატარა წვლილი ამ კანონის მიღებაში და სტატუსის მინიჭებაში ჩემი წვლილიც არის, რაც ხას უსვამს რომ გარკვეულწილად ის პრობლემები რაც შემოსაბუთებს ასპინძის მოსახლეობას. რაც შეეხება თვითმმართველობის ორგანოში მერად ყოფნას, ეს არის ის ბერკეტი, როცა შენ გაკარგავ ბიუჯეტს და ამ ბიუჯეტის გამოყენებით თუ სწორად წარმართავ პროცესზე, თუ კი შენში არ არის ანგარება, ან თუ შენ არ ახარ მიზან დასახული რომ საკუთარ თავზე იზრუნო, მერწმუნეთ რომ ასპინძის მითუმეტეს ძალიან დიდი ბიუჯეტით არ გამოირჩევა ასპინძე, მაგრამ მაინც არის შესაძლებელი რომ ხალხზე მზრუნველი ყავდეს და ხალხის ინტერესებზე გამტარებელი ყავდეს მოსახლეობა და ფიქრობ რომ მე ვიქნები ის ადამიანი რომელიც რეალურად იმუშავებს ხალხის ინტერესებზე და არა რომელიმე პოლიტიკური ან პიროვნების ან რომელიმე ჯგუფის ინტერესებზე. ჩვენ აუცილებლად შევეხებით ასპინძის ბიუჯეტს და ფინანსურ ნაწილს, ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. ახლა მინდა უფრო ყოფით საკითხებზე გადავიდეთ. ასპინძას, ასპინძის მუნიციპალიტეტს რა აქვს, რა შეიძლება იყოს მისი სავიზიტო ბარათი? საიდან ხედავთ პოტენციალს ამ რაიონისთვის, რაც შეიძლება, რამაც შეიძლება გამოიწვიოს მისი განვითარება, ეკონომიკური მდგომარეობის გაჯანსაღება, სოციალური და ასე შემდეგ? რა არის ის, რაც შეიძლება იქცეს, მოდი ასე ვთქვათ, ასპინძისთვის სავიზიტო ბარათად? ბატონო როსტომ, გისმენთ? დიახ, მოგახსენებთ, მე გეტყვით ძალიან მოკლედ იმას, რომ მომდენო 4 წლის განმავლობაში პოლიტიკურ მართველ გუნდს ქართულ ოცნებას აღებული აქვს 4 ძირითადი პრიორიტეტული საკითხები, რომლითაც უნდა განვითარდეს არამარტო ასპინძის რაიონი, არამედ მთლიანად ჩვენი ქვეყანა, მაგრამ განსაკუთრებით ჩვენ ვინაიდან ვართ ასპინძის მერობის კანდიდატები, მინდა უშუალოდ ასპინძაზე ვისაუბრო. რა თქმა უნდა, ჩვენს მსმენელს ასპინძაზე აინტერესებს. მე გეტყვით, რომ იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად, იმ კულტურულ და ასე ვთქვათ, სხვადასხვა პროექტებთან ერთად, რომლებიც უნდა განხორციელდეს მომდენო 4 წელს განმავლობაში, მე მაინც გამოყოფთ ძირითად სავიზიტო ბარათად რომ ასპინძის რაიონს გააჩნია ძალიან დიდი პოტენციალი, იშვიათი პოტენციალი ტურიზმის განვითარების. სავიზიტო ბარათად მინდა მოიყვანო ერთი რამ, რომ ჩვენ ვართ იმ კუთხის შვილები და იმ რაიონის შვილები, სადაც გვაქვს ამხელა ისტორიული ძეგლი ვარძია, სადაც არის ხერთვისის ციხე, რომელიც ახლა ამ წუთებში მიმდინარეობს მისი რეაბილიტაცია, სადაც 1.6 მილიონი ლარი ხარჯება იმისთვის, რომ ხერთვისის ციხეს შეემატოს ის ტურისტული ინფრასტრუქტურული, ასე ვთქვათ, ღონისძიებები ტარდება იმისათვის, რომ ტურისტებმაც და თვითონ მიმნახველმაც ჰქონდეს უმაღლესი ხარისხის კომფორტი. ამიტომ მე მაძლევს იმის თქმის უფლებას, ჩემი კუთხის, ასე ვთქვათ, გეოგრაფიული მდებარეობა, იქ არსებული ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლები, რომლის განვითარებაც და ტურიზმში ჩადებული, ასე ვთქვათ, ყველა ის თანხა, რომელიც მიზანმიმართულად დაიხარჯება, რომელიც დაიხარჯება ზუსტად იმ კრიტერიუმების გათვალისწინებით და ისე იქნება მორგებული ჩვენს კუთხეზე, რომელიც ძალიან დიდ შემოსავლებს მოუტანს ასპინძის რაიონს. ანუ ასპინძა უნდა განვითარდეს ტურიზმის კუთხით, ეს არის მისი ყველაზე მთავარი პოტენციალი. ერთ-ერთ მთავარ პოტენციალში და მთავარ პოტენციალში შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ მოგახსენებთ, ასპინძის რაიონს არ აქვს
ამ ძიმე მრეწველობის განვითარების საშუალება ასპინძის რაიონს აქვს, მხოლოდ ან მხოლოდ შეიძლება იყოს ამოდენიმე მსუბუქი, ასე რომ ვთქვათ, წარმოების მინი ქარხნების ან ასე რომ ვთქვათ, ჩამბარებელი პუნქტები, რომელიც შეიძლება ხილის ჩაბარება მოხდეს, ასევე შეიძლება იყოს ძის პროდუქტების წარმოება, რომელზეც ამაზე ბოლო 4 წლის განმავლობაში გარკვეული პროექტები გაკეთდა და ჩატარდა. ასევე მე მინდა წესდებით თქვა და აღნიშნო, რომ ასპინძის რაიონში დამთავრდა ფარავან ჰესის მშენებლობა, რომელსაც გარკვეული შემოსავლები მოაქვს ჩვენი რაიონისათვის და გარკვეულად ივსება ჩვენი რაიონის ბიუჯეტი. ასევე მოგახსენეთ, რომ მიმდინარეობს მტკვარი ჰესის მშენებლობა სოფელ რუსთავთან, რომელიც დამთავრდება რამოდენიმე ხნის შემდეგ. დაწყებულია ინტენსიური მუშაობა, მიმდინარეობს მათ, რაც ერთ-ერთი წინაპირობაა, რომ ეს დამატებით შემოსავლებს მოუტანს ასპინძის რაიონს. მაგრამ დაუბრუნდები ისევ იმას, რომ ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ტურიზმის განვითარება შექმნის მეტ სამუშაო ადგილს, შექმნის იმ მოსახლეობის, ასე რომ ვთქვათ, თქვენ ალბათ გულისხმობთ ტურისტულ ობიექტებთან ინფრასტრუქტურის მოწყობას, მოწესრიგებას, რაც ამ ეტაპზე ასპინძაში სწორად მოწესრიგებული არ არის. რაც შეეხება საოჯახო სასტუმროების და საოჯახო ბიზნესების სფეროს, ძალიან მოკლედ რომ იპასუხოთ, ეს რამდენად არის ასპინძაში განვითარებული და ამ მიმართულებით რა გეგმები, რა ხედვები გაქვთ და როგორია თქვენი სამოქმედო გეგმა? მიერგეთვით შეიძლება რომ მოკლედ გითხრათ, მე შემთხვევით არ აღხსენე ინფრასტრუქტურული პროექტები. პირველ რიგში არის პრიორიტეტი ის, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები უნდა მიმართოთ იქით, რომ დაბა ასპინძის, ანუ ასპინძის რაიონიდან ყველა იმ ისტორიული ძეგლამდე უნდა იყოს მიყვანილი გზა, რომელიც საშუალებას მოგცემს შემდგომ ამ ისტორიული ძეგლების აღდგენის და მიმზიდველი რომ გავხადოთ ტურისტებისათვის, რაც აუცილებლად ხელშეუწყობს ტურისტების შემოდინებას, რაც ავტომატურად გადანაწილდება ისე, რომ იქ მოსახლე, იქ დასახლებული, სოფლად დასახლებული, ანუ იმ ტურისტული მემკვიდრეობის ძეგლებთან ახლოს დასახლებული მოსახლეობისათვის ეს იქნება მთავარი პრიორიტეტი, რომ გაიხსნას საოჯახო სასტუმროები და მოხდეს თვით დასაქმება. თუმცაც იმიტომ, რომ იქ წარმოებული ეს იქნება სოფლის მეურნეობის პროდუქტები, ეს იქნება სხვადასხვა სახის, ასე რომ ვთქვათ, სოფლად წარმოებული პროდუქციას ექნება შესაბამისი ფასი და გაეზრდება მათ პირველ თუნარიანობა, რაც დამატებით შემოსავალია. ნიჩგორი არის, მე მგონი, კარგი მაგალითი, ხო, სადაც გზის პირას ნიჩგორია. სოფელი ნიჩგორი, სოფელი ხერთვისი, ყოველთვის ხდებით ხოლმე ადგილობრივ პროდუქტებს და ეს ტურისტებში ძალიან დიდი ხელოვნებით სარგებლობს. ბატონო ტარიელ, მადლობა. ბატონო როსტომ, თქვენ იგივე კითხვა, რა არის მთავარი ასპინძა, საიდან უნდა დაიწყოს ასპინძის განვითარება, მისი ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება, შემოსავლების ზრდა? პირველი მთავარი რესურსი და მთავარი ბიზანი და რეთქან სამიზნე ობიექტი უნდა იყოს ის ახალგაზრდობა, რომელიც არის ასპინძაში და არც თუ ისე უნიჭო საზოგადოება. აღნიშნო, რომ ეს საზოგადოება მზად არის, რომ ჩაებას ასპინძის აღმშენებლობის სფეროში, თუკი ჩვენ სწორედ მიმართავთ ამ რესურსს და დავეხმარებით ახალგაზრდებს, რომ წამოიწყონ ის მცირე ბიზნესები, რომელზეც ახლა იყო საუბარი, და ჩაერთონ და შექმნან დახმარებაში. რა იგულისხმება? დახმარებაში გულისხმობ იმას, რომ მაგალითს მოიყვა, მაგალითად სოფელ ხერთვისში არის ერთი ახალგაზრდა გოგონა, გოდა შეხვედრა, რომელიც არის სტილისტი. დიახ. მაგალითად. მაგრამ მას არ აქვს შესაძლებლობა, რომ სოფელში გახსნა სილამაზის სალონი და აქედან გაიჩინოს შემოსავალი. აი მე სიტყვას ვაძლევ ამ გოგონას, რომ ჩემი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში დაბაში მას დავეხმარებით, რომ მას ესეთი პატარა თქვენ ალბათ გულისხმობთ საკანონმდებლო სფეროს მოწესრიგება, საგადასახადო შეღავათებს, შეღავათიანი სესხები, დახმარებაში სხვა რა შეიძლება იგულისხმებოდეს? ეს რომ დახმარება, აი მაგალითი მიყვოს, იცით რა, ძალიან ბევრი პროგრამები არსებობს სახელმწიფოდან, მაგალითად აწარმოო საქართველოში და ასე შემდეგ, შეიძლება რომ ახალგაზრდებს არ მიუწვდებოთ ხელი, იქიდან გამომდინარე რომ ადგილობრივი თვითმფრინავის ორგანოები ვერ ახდენენ ან არ ახდენენ მიზანმიმართულად ინფორმირებას ამ ახალგაზრდობის და ვერ თავენ ამ პროცესებში. იქიდან გამომდინარე რომ არაკეთილი ინვესტორები, ჩინოვნიკები, მოდი ასე ვთქვათ, იქიდან გამომდინარე რომ რაც უფრო მეტი ინფორმაცია, რაც უფრო მეტად ინფორმირებული იქნება საზოგადოება, მათ უფრო ნაკლები წვდომა ექნებათ მიითვისონ ესა თუ ის პროექტი. აქედან გამომდინარე რომ რაღაც მცირე ესეთი პროექტები, რომელიც ხელისუფლებასთან დაახლოებული პიროვნებები ითვისებენ ამ პროცესს, ჩვენ ვაძლევთ გარანტიას, რომ ეს იქნება სრულად გამჭვირვარე და ახალგაზრდობას ექნება შესაძლებლობა, რომ ღიად ჩაერთოს. ჩვენ დავეხმარებით ბიზნეს პროექტების მოზრდებაში, დავეხმარებით სხვადასხვა სტილის ფინანსური დახმარების შესაძლებლობაც შეიძლება მოხდეს, რომ ადგილობრივი ბიუჯეტიდან, აი ეს ჰესებიდან შემოსული თანხებიდან, ეს თანხები კი არ წავიდეს, რაღაც
გარკვეული რაღაც ჯგუფების ინტერესები დასაკმაყოფილებელი, მე წავიდე სამ ახალგაზრდობის დასაქმებაში და დასაქმება არის თავის საქმე. ეხლა რა შეიძლება? ანუ მცირე ბიზნესი არის ერთ დიდი პოტენციალი ასპინძის და ახალგაზრდული ერთი ბიზნესი იდეები? დიახ, დიახ, იმიტომ რომ ახალგაზრდობა უნდა შეძლოს საკუთარი თავით არჩევნოს და არ იყოს პენსიონერებზე დამოკიდებული თავის ბებიებზე, პაპებზე და ასე შემდეგ და დედებზე და მშობლებზე. დღეს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ასპინძაში ცხოვრობს პენსიონერების ხარჯზე. ანუ ჩვენ მთლიანად ვნახავთ მიდი გომა და გავაჯანსაღოთ ახალგაზრდების ჩართულობა. ყველა ეს ინფრასტრუქტურული პროექტი, რომ რა თქმა უნდა ვეთანხმები როსტომს, რომ ასპინძის რაიონის ერთ-ერთი დიდი პოტენციალი არის ტურიზმის განვითარება, რომლის მიმართულებაც დიდი ნაბიჯები იმოგვდა და სწრაფად ვითარდება ხალხის ხელი აღიღოს. ძეგლი ასპინძაში შეუძლებელია ამას. 2012 წლამდე სწრაფად დაიწყო სამცხე-ჯავახეთში ამ კუთხით მუშაობა და აღნიშნა ხო ამონერობიშვილის დამსახურებას, რომ მიმართულებით ამონერობიშვილს ჰქონდა ძალიან ბევრი პროექტი და გავახსენებ ასპინძელებს, როცა ქართული ეცნება სპეკულირებდა, რომ არაბებს მიყიდეს ასპინძაში, ვარძიაში გარკვეული ტერიტორია და იყიდება ასპინძის მიწები, არაბები ითვისებენ ამ ყველაფერს, და მიზანი იყო, რომ არაბებს აეშენებინათ ასპინძაში ტურისტული ინფრასტრუქტურა, ინვესტიციები ჩადებულიყო. ეს რომ ჩვენ დავჩენილიყავით 2012 წელს ხელისუფლებაში, ამ ხელის განმავლობაში ეს პროექტი განხორციელდებოდა და მოგვიეცა არაერთი ახალგაზრდა და სოფლის მეურნეობაც მიბმული ამაზე, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა ამ სტურის სჭირდება ყובה და ასე შემდეგ საზოგადოებრივი პროექტები განვითარდებოდა. ტურიზმი რა თქმა უნდა ასპინძის არის ყველაზე ხელსაყრელი, რომ პარალელურად ტურისტებთან განვითარდეს სოფლის მეურნეობაც. ცალკე სოფლის მეურნეობაში ჩადებული თანხები ჩვენ არაერთხელ დავობდით სოფლის მეურნეობაში, მაგალითად ის ყვადაღებული ხმათესვის პროგრამა, რომელიც ფაქტურად გაფლანგა მილიარდი გაფლანგა წინა ხელისუფლებამ, ნუ დღევანდელი ხელისუფლების მეორე არჩეულმა ხელისუფლებამ უკვე ფლანგავს ამ თანხებს და გაფლანგამ. დღეს მაგალითად არავინ აღარაფერს აღარ აკეთებს. დღეს მაგალითად ასმის რაიონის სოფლის მეურნეობის განვითარებას სულ არის 63000 ლარი სოფლის მეურნეობაზე გამოყოფილი. როგორ წარმოგიდგენთ, როგორ განვითარდება 63000 სოფლის მეურნეობა? ამიტომ მთლიანად არის მიდგომები, ანუ ადამიანი, რომელიც მერად აქვს პრეტენზია, უნდა ხედავდეს სიღრმეში თუ როგორ დაძლევს ეს პრობლემა. ჩვენ ეს ხედავდები რეალურად გაგვაჩნია, რომ ასპინძაში ტურისტული განვითარება და სოფლის მეურნეობის განვითარება მცირე ბიზნესი, სოფლის მეურნეობის განვითარება, ტურიზმი, რამაც ჯამში უნდა მოხდეს ეკონომიკური ზრდა. დასაგებია, ფაქტობრივად ნაწილობრივად ჩავეხეთ ჩვენ ფინანსების თემას, იგივე ჰიდროელექტროსადგურები, რაც ძალიან ბოლო პერიოდში შეიცვალა, რომ თანხები რჩება ადგილობრივ ბიუჯეტში და გასულ წელს მაგალითად საკმაოდ მსუყედ დააჩნდა ეს ასპინძის ბიუჯეტს. გარდა ჰესებისა, კიდევ რის ხარჯზე შეიძლება გაიზარდოს ასპინძის ბიუჯეტი? მოდით ისე ბატონ ტარილამჯერად თქვენგან დავიწყოთ პასუხის გაცემა. მაგალითად ასპინძის რაიონში ხშირად არის საუბარი ეგრეთ წოდებული მთაში არსებულ მიწებზე, საძოვრებზე და სათიბებზე და ასე შემდეგ. ძალიან წარსულს თუ გადახვედოთ, ძალიან ბევრი ეს დიდი მიწების მიტვისება მოხდა გარკვეული კერძო მესაკუთრებზე გადაცემა. თუკი მუნიციპალიტეტის საკუთრებაში წარმოიდგენ დარჩებოდა თუნდაც რაღაც ნაწილი ამ მიწების და ჯერ კიდე არსებობს ეს რესურსი და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ზამთრის საძოვრებზე ჩამოსული როეთქიან მეცხოველეობის მიმართულებით, რომელიც ვთქვათ ცხარი როცა ჩამოყოფს საძოვარზე, რამდენის შემოსავლის დაზოგვა შეიძლებოდა გადასახადებით ასპინძის ბიუჯეტისთვის. დღეს ეს თანხები რა თქმა უნდა კერძო მესაკუთრეების ჯიბეში მიდის და ფიქრობ, რომ თან ვერ კონტროლდება ისე, რომ რამდენად უკუგება ბიუჯეტში ამ შემოსავალს. ფაქტობრივად არ ჩანს აი ამ საძოვრებზე კერძო მესაკუთრეების, რომელსაც მიქირავებული აქვს, რა საგებელი, რა თქმა უნდა, რა გადახდილი თანხა ამაში და რამდენი პროცენტი შემოდის ასპინძის ბიუჯეტში. ჩვენ თუ ვნახავთ ამ ბიუჯეტს, ვერ ვნახავთ ერთ-ერთ იმას, რომ აი ამ საძოვრებიდან, რომელიც კერძო მესაკუთრეებზე არის გადაცემული, იჯარით თუ კერძო მესაკუთრეებაში, რამდენი თეთრი შემოდის ასპინძის ბიუჯეტში. ჩვენი ამოცანა იქნება ის დარჩენილი მუნიციპალურ საკუთრებაში არსებული მიწები, როეთქვიან აი ამ ადამიანებს, ვინც მესაქონლეობას და მეცხოველეობას ეწევა და იყენებს ამ მიწებს, ამის დაბეგვრით ის შემოსავლები შემოვიდეს ასპინძის ბიუჯეტში, ეს ბიუჯეტი გავზარდოთ ამის ხარჯზე, რაც შეეხება მათ საძოვრებს. გარდა ამისა, არის სხვადასხვა მიმართულებები, არის მაგალითად თერმული წყლები, ხო? ასპინძის რაიონში არის, როცა მოიპოვება ეს თერმული წყლები და ამქენადაც გარკვეული რაღაც წილი უნდა შემოვიდეს ასპინძის ბიუჯეტში. თუმცა ეს აუთვისებელია ამ ეტაპზე, მე როგორც ბევრი ესეთი კიდე დამატებითი ინვესტიციები ასპინძაში გააძლიერებს შემოსავლებს.
გარდა იმ ტურიზმის განვითარებისა, ეს რა თქმა უნდა გრძელვადიანი პროექტი პროცესია. პერსპექტივაში მოხდება შედეგს ტურიზმის განვითარება და ასე შემდეგ, მაგრამ აი მცირე მოკლევადიან პერიოდში შეიძლება ამ თერმული წყლების ინვესტიციების ჩადებით მივიღოთ შესაბამისი სარგებლობა იასპინის რაიონში. და არამოთო თერმული წყლები იმისათვის, რომ რაღაც გაზი ამოიღონ, თქვა CO2 და თქვა. ასე შემდეგ შეიძლება ჩვენთან არის საკურორტო სივრცის შექმნა, რომ ჩვენ მივიზიდოთ როგორც ტურისტები, როგორც სამკურნალო თვალსაზრისით, ანუ სამედიცინო ტურიზმის განვითარების შესაძლებლობაც არის მაღალი და მაგალითად ასპინძაში, დაბა ასპინძაში არის ასეთი ობიექტი, რომ ამ კონკრეტო პიროვნებებთან, ამ კონკრეტო ბიზნესის წარმოებებთან მითანამშრომლოთ ისე, რომ მათი გაფართოება მოვახდინოთ და შევუწყოთ ხელი, რომ ამ ადამიანებმა უფრო მეტი ტურისტი მიიღონ და უფრო მეტ ადამიანს უკურნალოდ შესაძლებლობა გაიზარდოს შემოსავლები. დიახ, მადლობა ბატონო როსტომ. საიდან შეიძლება ბიუჯეტში გაცილებით მეტი თანხების მობილიზება, ვიდრე დღეს ხდება? უნდა აღვნიშნოთ, რომ ასპინძის ბიუჯეტი საგრძნობლად გაიზარდა ბოლო წლებში, მაგრამ მაინც მწირია, თუნდაც სხვა ისევ სამცხე-ჯავახეთის სხვა მუნიციპალიტეტებს თუ შევადარებთ. ეო დავამატებდი, რომ შეგავათენი აგროკრედიტის სახელმწიფო პროგრამასთან ერთად, ასევე სხვა ბევრ სასიკეთო პროგრამასთან ერთად არსებობს ასევე სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების ხელშეწყობის პროგრამა, რომლითაც ძალიან დიდი რეალური შანსი აქვს ასპინძის რაიონს განვითარდეს მეცხოველეობა და ის ასე რომ ვთქვათ სასოფლო სამეურნეო პროდუქტების დიდი რაოდენობით წარმოება, იმიტომ რომ ამის ყველანაირი ხეს საშუალება გეოგრაფიული ადგილმდებარეობა გვიწყობს ხელს იმისათვის, რომ ეს ორი ძირითადი მიმართულება განვითარდეს. მე შემთხვევით არ მითხოვს ტურიზმის განვითარება, იმიტომ რომ ტურიზმის განვითარებასთან ერთად ეს ავტომატურად თვლი რომ არის ბმული იმასთან, რომ მოთხოვნილება გაიზრდება როგორც სასოფლო სამეურნეო პროდუქტებზე, როგორც ასევე მეცხოველეობის წარმოებაზე, იმიტომ რომ ჩვენ კარგად მოგხსენება, რომ ყველა შემოსული ტურისტი საქართველოს და არამარტო ჩვენ ქვეყანაში ყველას უკვე აინტერესებს ის, რომ რამდენად ეკოლოგიურად სუფთა, რამდენად ნატურალურ პროდუქტს მიირთმევს, ასე რომ ვთქვათ, ტურისტი თუ ჩვენი ქვეყნის ყოველი მოქალაქე და საზოგადოების წევრი. მე ასევე შემიძლია წესები თქვა ისიც, რომ თუ განვითარდება, ჩვენ ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობისათვის, რომელიც მომდევნო წლებში აუცილებლად იქნება გათვალისწინებული და ამაზე მიმდინარეობს მუშაობა, იმიტომ რომ ერთ დრო შეიძლება წარმოუდგენელიც კი ყოფილიყო ორი ამხელა ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა ასპინძის რაიონში. ახლავს ამ ჰიდროელექტროსადგურებს, რაზეც არ არის ამ გადაცემის თემა და არ მინდა ამაზე. დიახ, შეიძლება ამაზე ჩვენ დიდხანს ვილაპარაკოთ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ იქნება ამაზე შესაბამისი გეოლოგიური დასკვნები, რომ ნაკლებად დაზარალდეს ჩვენი მოსახლეობა, ნაკლებად მოახდინოს მიკროკლიმატის შეცვლაზე ამ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა, მაგრამ ერთ-ერთი განვითარება ის დღეს თანამედროვე წყაროა ის, რომ აშენდეს ჰიდროელექტროსადგურები, რომლებიც დამატებით შემოსავალს მოუტანს ასპინძის რაიონს. ასევე უნდა განვითარდეს სოფლის მეურნეობა, ასევე უნდა განვითარდეს მეცხოველეობა, რომლის ჩვენ ძალიან კარგი შანსი გვაქვს, რაც დამატებით შემოსავალს მოუტანს ასპინძის რაიონის მოსახლეობას. ტურიზმში საჭირო იქნება ტურიზმის განვითარებასთან ძალიან ბევრი, თუნდაც ის, რომ ტურიზმი უნდა განყოლი, უნდა გიდი, უნდა ენების მცოდნე, რაც მე უნდა გამის გასათები, რაც ავტომატურად შექმნის იმას, რომ გახდა იქნება საოჯახო ტიპის სასტუმროები, მათ უნდათ ყვება, მათ უნდათ შესაბამისი კემპინგები შეიძლება გაკეთდეს, რომელიც დამატებით შემოსავალს მოუტანს და ასევე ის ახალგაზრდებს. გასათები ობიექტებით ტურიზმი გართობის გარეშე ფაქტობრივად წარმოუდგენელია რა. ეს მე ამას დიახ, ამაზე ვფიქრობ, ეს ავტომატურად არის გადამული, რომელიც მოთხოვნილებას ზრდის. მოთხოვნილებას გაზდის ისიც, რომ მოხდება ახალგაზრდების დასაქმება, ის ჩვენ ძალიან კარგი განათლებული ახალგაზრდები ყავს, მინდა შევეხო იმასაც, რომ გასულ წელს ასპინძის რაიონის სკოლაში დაამთავრა რატი ზედგინიძე, არის ასეთი პიროვნება, რომელმაც არამარტო მთელს რაიონს, მის ოჯახს, მთელ საქართველოს გასახელა, რომელმაც მოიპოვა ამერიკის შეერთებული შტატების დაფინანსებით ერთ-ერთი ავიცი, ეს მინდა აღნიშნო, ეს მინდა და სტიმულია იმისა, რომ ბევრმა ახალგაზრდამ მიბაძოს რატის, ეს სტიმულია იმისა, რომ ბევრ ახალგაზრდას გაუჩნდება სურვილი, რომ შეიძლება სწავლით, შენი მონდომებით, შენი ენერგიის გამოყენებით და ცოდნის გამოყენებით ძალიან ბევრ რამეს მიაღწიო და გაუთქო სახელი შენს პატარა რაიონს. რაც შემდგომში ვიტყვი იმას, რომ ამ შექმნილი სამუშაო ადგილებით ერთ-ერთი წყარო იქნება იმისა, რომ დაბრუნდებიან ახალგაზრდები, დასაქმდებიან და არ იქნება მიგრაცია ასპინძის რაიონიდან. დიდი მადლობა ჩვენ გადაცემის დრო უფრო და უფრო მეტად იწურება და მე მინდა რომ მოვასწროთ ყველა მნიშვნელოვან საკითხზე საუბარი. თქვენ ჰიდროელექტროსადგურები ახსენეთ და ჩვენ ვახსენეთ კიდეც გაგვრით საფრთხეები, რაც ამ ჰესებიდან მომდინარეობს. ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ბოლო ამბავი არის ის, რომ ჰესების მშენებლობის გამო საფრთხე რუსთავში შეიქმნა სასმელი წყლის პრობლემა და ზოგადად სასმელი წყალი არის სერიოზული პრობლემა ასპინძაში, არამხოლოდ სოფლებში, არამედ დაბაშიც. ძალიან მოკლედ მინდა ორივე თქვენგანმა თქვენი ხედვები ეს პრობლემა, რომელზეც
ამავდროულად დაბის სასმელთ მომარაგებაში საკმაოდ სოლიდური თანხა დაიხარჯა. ბოლო ორი წელიწადია ძალიან სერიოზული პროექტი მიმდინარეობს და პრობლემა მაინც პრობლემად რჩება. დაბას დღემდე არ აქვს 24-საათიანი ხარისხიანი წყალმომარაგება და ჰესისგან გამოწვეული სოფელ რუსთავის პრობლემა კიდევ საყოველთაოდ ცნობილია. რა გზებით შეიძლება მოგვარდეს ასპინძაში, დაბაშიც და სოფლებშიც სასმელი პრობლემა, რაც ყველაზე სერიოზულია ჩემი აზრით? მოგახსენებთ, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ასპინძის რაიონში, იმიტომ რომ მე ინტენსიური შეხვედრები მაქვს როგორც დაბის მოსახლეობასთან, ასევე სოფლად მაცხოვრებელ მოსახლეობასთან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე რომ ვთქვათ, გასაჭირს წარმოადგენს სასმელი წყლით მომარაგება. ამაზე შეიძლება იყოს გაკეთებული ძალიან სწორი ხედვები. მე არ მინდა თავი აქვს ასპინძას რეალურად სასმელი წყლის რესურსი საიდან და როგორ შეიძლება მოგვარდეს ეს პრობლემა? მოკლედ მინდა რომ მიპასუხოთ. სწორი მენეჯმენტით, სწორად დახარჯული თანხებით, ასე რომ ვთქვათ, და იმ სწორად დაგეგმილი პროექტებით, რომლითაც შეიძლება რომ მომარაგდეს ასპინძის. რომ ამ ეტაპზე ის გრანდიოზული პროექტი, რაც ასპინძაში ხორციელდება, შესაძლოა არასწორად დაგეგმილი იყო თქვენ? არა, მე ამას არ ვამბობ, იმიტომ რომ არ მინდა შევეხო თუნდაც იმ რუსთავის თემას, რომელზეც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ დიდ პროექტებს, ანუ იმ პროექტებს, რომელსაც შეუძლია დიდი შემოსავლები მოუტანოს რაიონის მოსახლეობას, ასევე შეიძლება ჰქონდეს უკუჩვენებებიც, რამაც მაგალითად მე დაგეთანხმებით, რომ ესეთი ფაქტი მოხდა სოფელ რუსთავში, მაგრამ მე ამ თემაზე მქონდა პირადად სოფელ რუსთავის მოსახლეობასთან შეხვედრა, სადაც მათაც გამოთქვეს თვითონ იმედიმისა და არის ამის რეალური შანსი, რომ ალტერნატივა არსებობს, რომლითაც შეიძლება სოფელ რუსთავის მოსახლეობის წყალმომარაგება. რას გულისხმობთ, რა ალტერნატივაზეა საუბარი? ეს ძალიან საინტერესო თემაა. სოფელ რუსთავის ტერიტორიაზე არის ის ბუნებრივი, ასე რომ ვთქვათ, ნაკადულები, არის ისეთი წყლის, ასე რომ ვთქვათ, წყაროები და წყაროსათავეები, რომლებითაც შეიძლება რომ სოფელ რუსთავში განხორციელდეს წყალმომარაგების ერთ-ერთი კარგი პროექტი, რომელიც სოფელ რუსთავს ძალიან დიდ სარგებელს მოუტანს და ეს სოფელი უზრუნველყოფილი იქნება სასმელი წყლით. ბატონო ტარიელ, ასპინძის წყალმომარაგების პრობლემა რა გზებით შეიძლება გადაიჭრას? 4 წელი პარლამენტში ყოფნის დროს ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო ხელისუფლებასთან დავის, რომ ასპინძაში ნორმალური სასმელი წყალი ქონოდა სხვა პრობლემებთან და პრობლემებთან ერთად. პირველში მინდა თქვა, რომ პრობლემა არის ხელისუფლება და ხელისუფლების დამოკიდებულება და ხელისუფლების უნიათობა ამ პრობლემების მოგვარების კუთხით. 2012 წელს, როცა ჩვენ ჯავახეთიდან მოყოდა ასპინძაში წყალი, დღემდე ეს წყალი არ არის მოსული ასპინძამდე, მოდი ასე ვთქვათ, ეს პროექტი, რომელიც თქვენ ახსენეთ. ძალიან სოლიდური თანხებია საუბარი. ძალიან სოლიდური თანხებია და სხვადასხვა მიზეზების გამო არასწორად იყო დაგეგმილი, ვიღაცა სამუშაო ვერ შეასრულა, კეთილს ინიციატ ვიღაცა და ეს 5 წელი გავიდა აი ამ გაურკვევლობაში და ამ ხელისუფლება ვერ უზრუნველყო ამ პრობლემის მოგვარება. ეს არის უბრალოდ უპასუხისმგებლობის ერთი მხრივ და ანუ სრულიად იმორალების დაგეგმარების ბრალი. წყლებზე, ანუ სასაცილოა, ხო, ასპინძაში იცინიან ყველა ამ თემით და ანეკდოტად არის ქცეული, რომ მერები გამგებელი მოდის, იწყებს წყლის პრობლემის მოგვარებით. ყველა იწყებს ამ წყლით და ამთავრებს ისე, რომ ვერ გვარებს. ამთავრებს ისე, რომ ვერ აგვარებს ამ წყლის პრობლემას. იმიტომ რომ ბოლო წლებია ჩვენ ძალიან აქტიურად არაერთხელ დაბაში როგორ იქნება ცისტერნების დაუზებელი სასმელი წყლები. ეს არის დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში კი არ არის, არამედ აი ამ რატომ გადაასახლებული არაკესიცინდისიერი ადამიანები, რომლებიც ყველა პროექტში, პირდაპირ რომ ყველა პროექტში, ყველა საქმიანობაში, ყველა გრანტში, ყველა ინფრასტრუქტურ პროექტში ხედავს პირად სარგებელს და იწყებს პირად სარგებლის ზებნას. რომ არ იყოს, აი მაგალითი მიყოს, თქვი რა, დავამთავრებ ამ ფუნქციას. ადამიანი განგებელი, ან პირი, ან პიროვნებები, რომ არ იყოს დაინტერესებული, რომ არ იყოს ადკატები, რომ არ იყოს იმ ბიზნესმენების, ბიზნესის დატერორების ცდილობები, რომ ამ წილიდან მიიღოს რაღაც გრანტი და ფინანსები და რაღაც პირადი სარგებელი და რაც მე ხელსუში ის უფრო მკაცრი იყოს გადაწყვეტილებში მოთხოვოს შესრულებული სამუშაოებზე შესრულება, იწევს ამას, იმიტომ რომ მას აღებული აქვს პასუხისგებლობა ვერ თხოვს. ეს ალბათ არ უნდა აღმოიფხროს. ერთადერთი ასპინძის მთავარი არის, რომ ასპინძელებმა გააკეთონ არჩევანი მზრუნველ, წესიერ პატიოსთან და განუსტილ ადამიანებზე გააკეთონ არჩევანი, რომელსაც თავისი წარსული მთელი ცხოვრების მანძილზე ხოლმე უმსახურია ქვეყნის ინტერესში, არ მოუპარია თავისი არ ჯარისკაცისთვის, არ ქვეყნისთვის, არც იმისთვის, არ მოუთვისებია საკუთრებ. ესეთი ადამიანები თუ არ იქნებიან, თუ დაუშვებენ კიდევ ერთხელ შეცდომას და
ხლავ ხალხს დაუჭერენ ადამიანებს, რომლებიც დაკავებულები იყვნენ არიან და მხოლოდ საკუთარი ბიზნეს ინტერესების გაფართოებით არიან დაკავებულები, ამას არ ეშველება. ერთი მარტო მხოლოდ ხოლოდ არის ის, რომ ხალხი დადგეს კეთილსინდისები ადამიანის გვერდით და მათთან ერთად გადაწყვეტილება. აქ მინდა განმარტო ისიც, რომ სასმელი წყლის პრობლემა დაბა ასპინძაში არ შექმნილა ბოლო 4 წელიწადში, მაგალითად მას შემდეგ, რაც ხელისუფლებაში ქართული ოცნება, ეს პრობლემა იყო მაშინაც, როცა თქვენი წინამორბედი პარტია ერთიანი ეროვნული მოძრაობა იყო ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ასპინძას ეს მოყვება წლების განმავლობაში ეს პრობლემა. შესაბამისად თითქმის ბოლო კითხვები მინდა დავსვა და აუცილებლად მინდა შევეხო კონკურენტების თემას. ძალიან პარადოქსული ვითარება ასპინძაში, განსხვავებით სხვა რეგიონებისგან, იმიტომ რომ თქვენი ერთ-ერთი კონკურენტი ფაქტობრივად არის ლევან ცაბაძე, ასპინძის მოქმედი გამგებელი, ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში არჩეული გამგებელი, რომელიც რატომღაც ამ ეტაპზე მოგვევლინა დამოუკიდებელ კანდიდატად. მას ყველაფერს რომ თავი დავენებოთ, გამგებელი იყო, შესაბამისად ბოლო 4 წელი ძალიან აქტიურად მუშაობდა და მოსახლეობასთან და შესაძლოა უფრო მეტი ცნობადობა და კონტაქტი, კომუნიკაცია ჰქონოდა ადგილობრივებთან. რამდენად ძლიერი კანდიდატი შეიძლება იყოს თქვენთვის ლევან ცაბაძე და გარდა ამისა ზოგადად როგორ ფიქრობთ, ვინ შეიძლება იყოს მთავარი კონკურენტი ბატონო ტარიელ, თქვენგან დავიწყოთ? პირადად ჩვენი მთავარი კონკურენტი, ჩვენი პოლიტიკური ძალის მთავარი კონკურენტი, ჩემი როგორც კანდიდატის მთავარი კონკურენტი არც პიროვნულად ცაბაძე, არც ბატონი როსტომია და არც ბატონი მარხაზი და არც ვერ ვიხსენებ სახელს. ახლა გალუსტუმ კრტიჩიანი, გიორგი ვაშაძე, ერთობა ახალგაზრდა კანდიდატი არ არის, რომ თქვა პირველად კონკურენტად, რომ თქვა ჩავთავოთ, რომ მათთან რაღაც პირადი ბრძოლით უნდა მოიპოვო წარმატება. თავი არის ხელისუფლება, თავი არის ივანიშვილის ხელისუფლება, რომელიც აი მოდი ახლა თქვა და კვირიკაშვილი არ არის გადაწყვეტილების მიღები რეალური. განაცხადოს მიიღები არის ბატონები ძინაინოშვილი და ამიტომ არის დაბანებული ხელისუფლება და 4 წელი მაგას უნდა განთავისუფლოს ამერიკაციის გავლენისგან და ერთ პიროვნების მართლობისგან, თუ არა ვერ გამიიღებს განაცხადებას. თავი და თავი არის ეს. და ასპინის რაიონში, ასპინის რაიონში არაფორმალური მართლობა მთავარი და მთავარი და ხელისუფლება არის ჩვენი მთავარი ოპონენტი ამ შემთხვევაში. ჩვენი თავი ოპონენტი არის შეთქმული ადმინისტრაციული რესურსი, ჩვენი თავი ოპონენტი არის სახელმწიფო რესურსი, ჩვენი თავი ოპონენტი არის სუსი, პოლიცია და თითქმის ეს ადმინისტრაციული რგოლი, სახელმწიფო ბიუროკრატები, რომელიც ადმინისტრაციული რესურსი სუპერისპირდება პოლიციის ძალებს და ფორმალურ წინახელისუფლებაში, სამხელისუფლებაში. თქვენთვის ვინ არის მთავარი კონკურენტი და ლევან ცაბაძის ფაქტორზე რას ფიქრობთ, რამდენად შეიძლება ძლიერი კონკურენტი იყოს ის თქვენთვის? მე ვერ გეტყვით მაგას და ვეძლოთ ახლა ბატონ ტარიელს იმაში, რომ რა შეეხება გადაწყვეტილების მიღებას. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ქართული ოცნების მთლიანი პოლიტიკური გუნდი არიღებს, მართლა არიღებს ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას, ეს არის მთლიანად პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილება, თუნდაც იმაში, რომ მე დღეს უნდა ვიყო და წარმოდგენილი ვარ პოლიტიკური გუნდის, მართველი გუნდის, ქართული ოცნების მიერ, ასპინძის მიერად, მერობის კანდიდატად. მე მინდა დავამატო ისიც, რომ რაც შეეხება კონკურენტებს, ეს უნდა გადაწყვეტოს თვითონ ამ მრჩეველმა, თუ რა კუთხით და რა ზაზე შეაჩერა არჩევანი მართველმა გუნდმა, ეს გადაწყვეტილება უკვე ნათლად ჩანს, იმიტომ რომ თქვენ ფიქრეთ ბატონ ლევან ცაბაძეზე, რომელიც ინა 4 წელს განმავლობაში იყო ასპინძის აიონის გამგებელი, არჩეული გამგებელი, დიახ, არჩეული გამგებელი, რომელიც პოლიტიკურმა გუნდმა ქართულმა ოცნებამ დღესდღეობით არ შეაჩერა მასზე არჩევანი და დღეს წარმოვიდგეთ ის, რომ მის დამოუკიდებლად აპირებს კენჩისხეში მონაწილეობას. მე პატივისცემ ყველა ჩემს კონკურენტს, პატივისცემ თუნდაც იმ კრტიჩიანს, ასე რომ თქვა, ჩვენთვის ეს სიურპრიზად იყო, არ ვიცოდით თუ წარმოდგენილი იყო კანდიდატად, შეიძლება კიდევ ბევრი სიურპრიზის დახვდეს. მე ყველა კონკურენტს განვიხილავ სერიოზულად, ვუდგები, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი კონკურენტები როგორ უნდა იმუშაო კონკურენტებთან საარჩევნო პერიოდში და როგორ უნდა დაამარცხო ისინი არჩევნების გზით. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემის დრო თითქმის ამოიწურა და ბოლოს მე გაძლევთ ორივე თქვენგან, ასე ვთქვათ, საშუალებას, იმით რომ თქვენ სამომრჩეველს მიმართოთ, ასპინძის სამომრჩეველს. ბატონო ტარიელ, რატომ უნდა აგირჩიოთ ასპინძელმა ამომრჩეველმა თქვენი ერთი მოკლე მესიჯი და ასევე თქვენი ბატონო როსტომ? მადლობა ისევ და ისევ ასპინძელებს, რომ 4 წელი გქონდა შესაძლებლობა, რომ მეჩვენებინა თუ რა შემიძლია და რამდენად პრინციპული ვარ და რამდენად შეუვალი ვარ მიუხედავად სახელისუფლებო ზეწოლებისა და თქვათ სხვა პრობლემებისა. ასპინძელები მიიღებენ ჩემი სახით იმერს, რომელიც იქნება მზრუნველი, რომელიც არ შეშინდებათ, არ შეუშინდება არც ბიზნესის, არც კრიკოს, არც თავრობას. ხმამაღლა ილაპარაკებს და ხმამაღლა იბრძოდებს იმისთვის, რომ ის პრობლემები გადაიჭრას. ვერ
გამოგვლოკავენ და ვერ შემზღუდავენ, რომ შევაღო მინისტრი, პრემიერ-მინისტრის თუ მთავრობის ხდომების და კაბინეტები, აქედან გამომდინარე დარწმუნებული იყო სასპინძლის მოსახლეობა, რომ ჩემი არჩევის შემთხვევაში უფრო მეტი ყურადღება დაეთმო და უფრო მეტი ყურადღება ისევ აღმოჩნდება სასპინძლის რაი, რაც უფრო მეტ შეიძლება გასაკეთებს განვითარებას. ეხლა გასაკეთებია, რომ თქვენ იქნებით ოპოზიციური ფლანგიდან არჩეული მერი და ხელისუფლება იქნება მართული გუნდი, ქართული ისნება. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ბერკეტი არ იქნება? ჭინილი ხომ არ მოგიწევთ მართული გუნდთან? როგორ ბრძოლით, ბრძოლით ხდება მიაღწიო იმას, რომ მოსახლეობა მიიღოს ის, რაც მოსახლეობას პირველ რიგში ჭირდება. უბრძოლოდ არავინ არაფერს არ ეძლევა. გავლილია ჩვენი ცხოვრება, როცა მაგალითად წინა ხელისუფლება იმის წინა ხელისუფლების პირობებში ასპინძის რაიონს თქმელიც კი არ ყავდა პარლამენტში და ყურადღების მიცემა გაიხსენონ. ასპინძელი მოხო კარგათიც გაზიფიცირება ასპინძელის წყალი, ამაზე თქვენი ხმაურიანი გამოდგა. იმის შემდეგ როცა ასპინძელებმა გააკეთეს სტარილონდარიძის არჩევანი, რომელმაც უთხრა, რომ არ ექნებოდა ის პიროვნება, რომელიც ან გადაბარგდებოდა, ან გობროჭემის კამს გააგორებდა, მარჯვნივ მარცხნივ და სიტყვას არ ეტყოდა და მათი პრობლემები არ დაინტერესდებოდა, მოწმუნეთ, აი ამ განცხადებების იმ ბრძოლის შედეგია, რომ ასპინძის რაიონში ის მინიმალური რაღაცა ყურადღება მაინც არსებობს და იმ ბიუჯეტის გარკვეული ზრდაც ხდება და ხდებოდა, იმიტომ რომ ყურადღების გარეშე, ხმამაღალი ბრძოლის გარეშე, საზოგადო ინტერესების დაცვის, ხმამაღალი საზოგადო ინტერესების დაცვის გარეშე ვერავინ ვერ მოიზიდავს ვერც თეთრს და ვერც კაპექს. ჩვენ საინფორმაციო გადაცემის დრო ახლოვდება რადიო ეთერში, ამიტომ ძალიან უნდა ვიჩქაროთ, რომ ფორმატში ჩავეტიოთ. კეთილსინდისიერი მებრძოლი, ეს არის თქვენი მესეჯი, რის გამოც უნდა აგირჩიოთ სასპინძელ მამომჩველმა? ბატონო როსტომ, რატომ უნდა აგირჩიოთ სასპინძელ მამომჩველმა, რა გამოგარჩევთ სხვა კანდიდატისგან? კიდევ ერთხელ მიესალმები ჩემს ამომრჩეველს, სასპინძის ამომრჩეველს და მინდა მათ ვთქვა, რომ მათ ძალიან კარგად იციან ჩემი წარსული, ძალიან კარგად იციან ჩემი ყველა ასპინძელი სადმი და ყველა ასპინძაში მაცხოვრებელი საზოგადოების ყველა წევრი სადმი დამოკიდებულება. მე ბოლო ორი ათეული წლის განმავლობაში აქტიურად ვიყავი ასპინძის პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებაში ჩართული, ძალიან კარგად იციან ჩემი შემართება, რაც მე საკუთარი თავის წმენას მატებს ის, რომ დიდად მაქვს გათავისებული ასპინძელების მიმართ დიდი ნდობა, მათ მიმართ სიყვარული, რაც მე მაძლევს იმის საშუალებას, რომ მათთვის გავაკეთო ძალიან ბევრი და მერობის შემთხვევაში. ის რომ თქვენ არ მოდიხართ პოლიტიკური წარსულიდან, თქვენი საზრით ეს თქვენთვის პლუსია თუ მინუსია? ეს არ ნიშნავს, რომ მე არ მოდიხარ პოლიტიკური წარსულიდან, ჩემთვის ეს ძალიან დიდი პლუსია, იმიტომ რომ მე ასპინძელებს პირდები, რომ სუფთახელებით, წფელი გულით მათ თვალებში ჩავხედა ყველას და მათ ეს ძალიან კარგად იციან, რომ სუფთა ფურცლით ვიწყებ მე პოლიტიკურ ცხოვრებას, რაც გამიადვილებს ასპინძისათვის ძალიან ბევრი და ასპინძელებისათვის ბევრი სიკეთის გაკეთებას. გასაგებია, სუფთა ფურცლიდან, სუფთა ხელებით, წფელი გულით, ნდობით მოდის ბატონი როსტომი. მე ორივე თქვენგანს წარმატებას გისურვებთ ამ საარჩევნო ბრძოლაში. ჩვენს მსმენელს და მოყურებელს მინდა შევახსენო, რომ ასპინძაში დღეის მონაცემებით მერობის ხუთი კანდიდატია: ლევან საბაძე, ამჯერად მოქმედი გამგებელი, რომელიც გვევლინება დამოუკიდებელ კანდიდატად, ტარია ლონდარიძე, საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უგულავა ევროპული საქართველო, გალუსტ მკრტიჩიანი, გიორგი ვაშაძე ერთობა ახალი საქართველო, როსტომ აგრაქვაიძე ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო და მალხაზ მოსიძე საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ესენი არიან ასპინძის მერობის კანდიდატები. საბოლოო მონაცემი ორშაბათს იქნება, იმიტომ რომ ჯერ ცესკოს აქვს ორდღიანი ვადა დოკუმენტების გადასამოწმებლად და ამ ხუთი კანდიდატიდან დღეს ჩვენ ორი მათგანი გაგაცანით, ბატონი ტარია ლონდარიძე და როსტომ აგრაქვაიძე. ასპინძის მერობის კანდიდატები, თქვენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭოს გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ჰქონდა პოლიტიკური დებატები ასპინძის მერობის კანდიდატებთან. შემდეგ პარასკევს ჩვენ ისევ დაგიბრუნდებით ამ სტუდიაში უკვე სხვა რაიონის მერობის კანდიდატებით და კიდევ ერთხელ თქვენ ამ გადაცემის ვიდეო ჩანაწერის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭოს ვებგვერდზე, SK News-ში. მისი განმეორებით მოსმენა კი შეგიძლიათ რადიოს ეთერში კვირას პირველ საათზე. მადლობა ბატონებო სტუდიაში მოგზაურობისთვის, მაყურებელს კი ვემშვიდობები დროებით.